ახლა უფრო მეტად გასაოცარ ფაქტებს გაგაცნობთ. მეცნიერებს მიაჩნდათ, რომ დინოზავრები დედამიწაზე ადამიანის გაჩენამდე მილიონობით წლით ადრე სახლობდნენ. დინოზავრები ადამიანის გაჩენამდე დაახლოებით 100 მილიონი წლით ადრე გადაშენდნენ. ბიბლიური მტკიცებულება თითქოს ადამიანები და დინოზავრები დედამიწაზე ერთად ბინადრობდნენ მცდარია. ალბათ გეკვირთ, რა კავშირი აქვს ბიბლიას დინოზავრებთან. მეცნიერები და თეოლოგები დედამიწის ასაკსა და ბიბლიის შექმნის თარიღზე ცხარეთ გამათობენ. უახლესმა აღმოჩენებმა მეცნიერთა სამყარო შეძრა. ეს ნამდვილი სიურპრიზი იყო. იობის ციგნის მე-40 და 41 თავში ლაპარაკია ბეჰემოთზე, უზარმაზარ მხედზე, რომელიც ბრონტოზავრს გავს. ის 10,000 წლის წინ დედამიწაზე ადამიანთან ერთად ბინადრობდა და წარღვნის დროს გადაშენდა. 1967 წელს იაპონური თევსარეწი გემის ეკიპაჟმა ზღვაში პლეიზოზავრის ჩონჩხის ნაწილები აღმოაჩინა. ის წარღვნის დროინდელი რეპტილიების სახეობას განეკუთვნება. რუსეთში, ავსტრალიასა და შეერთებული შტატების ტერიტორიაზე წარმოებული გათხრების შედეგად, დგინდება, რომ უძველესი ადამიანები დედამიწაზე დინოზავრებთან ერთად ცხოვრობდნენ. 1983 წელს რუსებმა გვერდიგვერდ დინოზავრისა და ადამიანის ნაკვალევი აღმოაჩინეს. ასეთივე ნაკვალევი იქნა აღმოჩენილი გლენ-როუზში. ადამიანი დინოზავრის ნაკვალევს მიუყვება. გლენ-როუზში, კირქვის ფენის ქვეშ, აგროკანტოზავრის თითქმის დაუზიანებელი ჩონჩხი, დინოზავრის 203, კატისებრთა 7 და ადამიანის 57 მკაფიო ნაკვალევი აღმოაჩინეთ. იმავე მონაკვეთზე, კირქვის იმავე ფენის ქვეშ, ადამიანის თითის ანაბეჭდებს მივაკვლიეთ. იქვეა ქვიშნარში კი უძველესი ჩაქუჩი აღმოაჩინეთ. ჩემი აზრით, ეს წარღვნის დამადასტურებელი ფაქტებია. ისიც სიმართლეს შეესაბამება, რომ ადამიანები დედამიწაზე დინოზავრების ხანაში და მათ გვერდით ბინადრობდნენ. ამის დასადასტურებლად 1977 წელს იაპონური თევსარეწი გემის ეკიპაჟის მიერ აღმოჩენილი პლეზიოზავრის ჩონჩხიც გამოდგება. ეს მოსაზრება მეცნიერებს, სკეპტიკოსებსა და ოპტიმისტებს შორის ცხარე კამაც იწვევს.